ხალხო, ახლა თუ ვცდები, მითხარით. მე ვაფშე მგონია რომ არ ვცდები, მაგრამ აი და ვცდები სად მიდიხარ, ხო? ხო, ახლა რა უნდა მეთქვა? ვოიმე დედა უფალო. რა უნდა მეთქვა გოგო? ხო, გამახსენდა. ვზივარ ჩემი ორი ლამაზი ფეხით იმაში, მარშრუტკაში და აბა საუბარი მიმდინარეობს რა. ხო და რა ვიცი ახლა რა ვლაპარაკობ, მესმენინება ხალხო ახლა მეჭურაობა ვაფშე არ მიყვარს, მაგრამ სად გაიქცევა ახლა ყურები ხო? რო აბაო, ოთხი გოგო ყავსო, მეხუთესაც გოგოს ელოდებაო და მერე კიდე აპირებენო, რომ ეგებაო გააჩინონო ბიჭიო რა, ბიჭი უნდა თურმე. არის გამგრძელებელი ხო და მაგრამ ეხლა კიდე კაიო ხუთი გოგო ყავსო თორე ეხლა წარმოიდგინე ამდენ ბიჭები რო ყავდეს, ეხლა მაგათი სახლები, მაგათი სწავლაო. თქვენ რა გონიათ ეს გოგო? წერო მოიყვანა და წერო არჩეს, წერო აცხურებს თუ როგორ არის თქვენი საქმე? ხალხო. დაიმახსოვრეთ. თუ ვერ იმახსოვრებ, არ არის ეგ აი ისა რა ქვია, სათაკილო დაიწერე, აიღე. ფანქარი თუ და შუბლზე ამოიკაწრე. ვაფშე არ არის ჩემი პრობლემა. გოგოს არ უნდა მოვლა, არ უნდა სწავლა, არ უნდა განათლების მიღება, არ უნდა. შეკება, იმიტომ რომ ხიხოვის რა სიკვდილად უნდა გაფიცებთ მამიდაშვილებს. განათლებული გოგო აღარ მინდა რძლათა და გაუნათლებელი ჩემ მტერს ყავდეს, ხო? ახლა აუცილებელი არ არის დიპლომი გქონდეს, მაგრამ ვერ გავიგე. მიჩიმამდე არ დადის, არ ვიცი. მოიცა გოგოს ბინა არ უნდა, არ უნდა რამე. იქნება და ხდება ისე, რომ არა აქ იმის ბინა, სახლი, კარი, რა ვიცი ახლა თქვენაც რას უმილადელებს გაყვებით ცოლებად, ხო? მერე რა ხდება? ძალიან მარტივი კითხვა დავსვი, მერე რა ხდება? აი გოგოს არაფერი უნდა, ესე იგი, თუ გოგოები გვყავს ვაშა. გადარჩენილები ვართ. ზრუნვას. მძიმეზე ხელების გაკვრას. და თუ ბიჭები გვყავს, აუ, მაგათ რა მიხედავს, ბინები უნდათ, მერე ცოლებს მოიყვანენ, მერე იმათი ცოლები უნდა არჩინო, მერე იმ ცოლებს რო არჩენ, მერე იმათ ბალღები მოყვებათ, არასამშობიეროს ფუჭ ხო გადასახდელია. ხო? ახლა ბოდიში, უფასოდ ვერავინ გავმშობიარებთ. მაგასა იმხელა ტრალივალი უნდა, ხო? სხვათა შორის ჩემი გოგო დაიბადა ისა შუადღის პირველის 15 წუთზე. აი გოგო, მაგარი გოგო გამაჩნიე, ჩემსავით განათლებული რა. ხო და მიჩმა ხალხო ერთი შვილი მამადია ქვეყანაზე. აჰა, ერთი ცალი. ერთი. არ ვიცი რა. დღეში მიხარია მგონი 100 ლარი. ეხლა ეს რო გაიზრდება ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა. აბა დააცქენით, შეაცქენით და შემაშტერდით. რამდენი მაყუთი ხო იცით რა არის? ფული. ჩვენ რო არა გვაქვს საქართველოში, ეგ არის. ის არა, ის ევროპაა, ეგ არის რო არა გვაქვს. ხო და აბაო კიდე ბიჭებიო რო ყო დედაო. არა შეკაი მამიდაშვილო. ბიჭის გამო რო გააჩინე მეექვსი. თუ მეხუთე ვეღარ დათვალე რამდენი თქვი წეყანო. ხო და კიდე რო უნდა ცადოთ. იმიტომ რომ ბიჭი გინდათ, იმიტომ კი არა მე ბალღები გინდათ, ბიჭი რო გინდათ. მე ეგეთი დედების არ მიწონს. რა ვიცი ახლა. ოთხი გოგო, ხუთი გოგო რო ყავს, ეხოზე რომ ხა კიდე გოგოს გეუნებიან, ახლა მერე გეყვარება და გიყვარს, მაგრამ მაინც მოლოდინი რო გაქვს ხო ბიჭის, არ არის რა სწორი გოგოებო. ჩვენ გულში ჩავიხედეთ და შევაშტერდეთ ჩვენ გულში რა ხდება, ხო? რა არის რა უბედურება ეხა ბალღების გაჩენა, იმიტომ რომ ბიჭი გინდა. მაინც და მაინც ბიჭი. რო ახვალ 10-ზე და არ არის ბიჭი, მერე სად მიდიხარ? ვერ გავიგე. სად მივდივართ მერე ვარიგებთ ბალღებს სხვებთან თუ რა ხდება? ხალხო, გოგოსაც ისე უნდა, ხო, ზრუნვა, როგორც ბიჭს. მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ორივეს უნდა სწავლა, განათლება, ჩაცმა და ხურვა, ქორწილო, ნიშნობა, რა ვიცი. მაგი რომ ახსენება, ხო? ძალიან ტვინ სისხლს ჩამექცეს. აქ მგონი უკვე დაწყებული მაქვს ესეთი თავის ტკივილები მაქვს გაგანია, აი ეხლაც ხო? შხ, აი ესე, ადის, ადის, შხ, მირტყავს. არ ვიცი. ჩვენში დარჩეს და მე ეგეთი რაღაცები ვერ გავიგე. არ ვიცი ახლა. ხო, შეიძლება ბიჭი მეც მინდა, ხა იყოს რაც დამიშლის, მაგრამ ახლა მაგის გამო ვერ გავაშენ ათ შენი ჭირიმე. ერთი მყავს და თუ გინდა გათხოვებთ ერთი ორი კვირით. <laughs> აი, ვუმრობ ხალხო, გათხოვებთ, ძვირს გამიჩენიე. ესეც მაქვს. ბეჭდები ვერცხლია..